რა ხდება ბაგრატის ტაძრის სირგლი? ხელისუფლების მიერ ჩამოყვანილი იტალიელი არქიტექტორი ანდრეა ბრუნო ბაგრატის ტაძრის ავთენტურობის დარღვასთან დაკავშირებით იუნესკოს რეკომენდაციას არ აღიარებს. კულტურის მინისტრი რურუაკი იუნესკოს წინასწარ დასვნას ფაქტობრივი შეცნობებით გაჯერებულს უწოდებს და დარწმუნებით ამბობს, რომ ეს დასკვნა ანულირებულია. კულტურის სამინისტროში დღეს ტაძრის პროექტის 4-საათიანი პრეზენტაცია მოეწყო. გადაწყვეტილია ბაგრატის რესტავრაცია იმავე პროექტით გაგრძელდება, რომლის გამოც იუნესკომ საქართველოს ხელისუფლება ბევრჯერ გააკრიტიკა. ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაცია ისევ განახლდება. იუნესკოს წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ პარიზიდან დაბრუნებული კულტურის მინისტრი აცხადებს, რომ ბაგრატზე არასწორი ინფორმაცია ვრცელდებოდა და დარწმუნებულია, რომ იუნესკო მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხიდან ბაგრატის ტაძარს არ ამოიღებს. მე იქ ჩავიტანე რეალობის ამსახველი დოკუმენტები, ფაქტები, რომელიც უნდა ცოდნოდა და აუცილებლად იუნესკოს და ჩემი ჩასვლის მერე ეს ის იუნესკოს კონსულტანტი იტალიელი არქიტექტორი ანდრეა ბრუნო აცხადებს, რომ ერთმნიშვნელოვნად არ ეთანხმება იუნესკოს წინასწარ დასკვნას, რომლის მიხედვითაც ბაგრატის ტაძარმა რეკონსტრუქციის შემდეგ ავთენტურობა დაკარგა. დარწმუნებული ვარ, რომ აღდგენის შემდეგ ბაგრატის ტაძარი საუკეთესო არქიტექტურულ ძეგლად იქცევა. სიძველის მიმართ ნოსტალგია ადამიანების ბუნებაა. სოგს ძველი ურჩევნია. მე მესმის მათი რომანტიკა, თუმცა დღეს არქიტექტურა მუდმივ განახლებას და წინსვლას ითხოვს. ისევ ღიად რჩება საკითხი ტაძარში ლიფტის დამონტაჟების შესახებ. ლიფტი სრულებით არ არის პრინციპული საკითხი. ლიფტი აქ არის დამხმარე. ლიფტი იქნება თუ არ იქნება, ამას საპატრიარქოსთან ერთად გადავწყვეტ. მოსაზრებები ბაგრატის რეაბილიტაციის შესახებ პრეზენტაციაზე ისტორიკოსმა მარიკა ლორთქიფაინძემ და ხელოვნებაცონე გოგი ხოშტარიამ გამოთქვეს. მე არ ვიცი, რანაირად შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ ის, რომ არ ამოვარდეს. აი მე პირადად ეს ამას ფიზი როგორც ფიზიკურ ტკივილს ისე განვიცდი. მაქსენციუსის ბაზილიკა. იმპერატორ მაქსენციუსის ბაზილიკა. მეოთხე საუკუნის დასაწყისში. გენიალური ნანგრევები. ის ტაძარი რატომ არ აღდგა? ჩვენ ვესმის, რომ იუნესკოს სამსავის მოთხოვნები მაგრამ ჩვენთვის ძალიან სასიყვარულო, რადგანაც ორგანიზაცია, რომელიც იწავს მატერიალურ ძეგლებს, იგივე ორგანიზაციას აქვს არამატერიალური კულტურის ძეგლების დაცვის ნომინაცია. ასე რომ, ამ პროექტში ეს ორივე მოთხოვნა არის შეერთებული, მატერიალური და არამატერიალური. ამენად ვფიქრობ, რომ გადაწყვეტილება ტაძრის სრულ აღდგენაზე იყო სამართლიანი და მადლობთ ყველა იმ ადამიანს, ვინც ამაში მიიღო მონაწილეობა. საპატრიარქომ ხელისუფლებას თხოვა ბაგრატის დასავლეთი ნაწილის აღდგენა ისე გააგრძელონ, რომ ტაძრის ძველი ელემენტები მაქსიმალურად გამოიყენონ.